მოგესალმებით ისელ პეკინიდან გძელდება ჩემი ჩინური დღიურები ესე ვთქვათ. მინდა გითხრათ, ეხლა მე გავივლი ფეხის და მოვიყვებით რა ხდება აქ. პეკინში ერთ-ერთი მთავარი ტრანსპორტი, სახალხო ტრანსპორტი, იქაც გადაარგუნებიან არის ელექტროსკუტერები და ველოსიპედები, რომელსაც არც ხმა აქვს, არც გამონაბოლქვი და დასრიალებს მემორიალს. ძალიან კომფორტულია სხვათაშორის. ეხლა ეს ჩაერთვება სიგნალიზაცია მე უნდა ავიდე. რა შეიძლება ქუჩაში? ყველანაირი ტრანსპორტი მოძრაობს. მანქანა, ავტობუსი, სკუტერი, ველოსიპედი, ყველაფერი ყველა მხრიდან მოდის. ამიტომ საკმაოდ ფრთხილად უნდა ვიყოთ. და აი ხა მინდა გაჩვენოთ ავტობუსის ხაზი, წითელი ანთებული. ავტობუსის ხაზი, სადაც ავტობუსის გარდა, როგორც საქართველოში, ტრანსპორტი ჩვეულებრივი მანქანებით დადის. შედარებით როგორი გაცვლილი მოძრაობაა. ავტობუსი, მანქანა, ველოსიპედი, სკუტერი, ყველაფერი ერთად მოძრაობს. ამიტომ გადაადგილებისას მაქსიმალური სიფრთხილეა საჭირო. ყველა მხრიდან ყველაფერი მოძრაობს.